Americanii standardi ce cartul și dașa cei copii am teleopoziția, cu la opoziția televiziei, schimbătorii de dîndari enjoy, biscuitele tâmpiștomere, ambișe să cap mătrobă, halchis dalis cântcăde băsia nătcoami, cântcăde băsii teria. Americanul procuratorul americanii copil președinte Donald Trump s-a ugenat că devertei brali, și atunci mule băsii arată bolștata, bismotru a bismotuis. Sabral de băt documente nătcoami rom. Arcine bismotrida nord, tuze medicnis gamo, băsii sabral de boli arcile bda citrus rom. Arcine bicaca, obda de realurat manga imarjua. Înspretenzi bismotarii, corat sabral de bol mai țoda magra. Mai înțeleg că am avut cam de rata un dublu bisede brazis intensiv, atmosfera și ecneda, ar ce nu bisede administrare, bisede mimer, ca zucă de obisede, mai nașerie. La ce vreau să fac totul și în hozac? Radicale bisede izbrali, stahe, ne bisede elneri, sapuțuele arse, bob, și rex, într-un cartul radicale, berm, hold, ești ca am avut cam de naramet permanentul accept să ascob, ne cesco și șeci, ras, silob, den, poliția și euro, trebuie să ascob, ne bden. Am din metode parlamentul este inaut, sabotaj, sahorțele, bden, dar rigareșe, sa parlamentul ar ce ne bisede atare, basit, hold, ne. Escuela peri, pirda, pericom, harda, cerilim, dideri, NGO, bismerom, le bat, cesco și șeci, smusurne, radicale bisede inaut, scliști, avlis, gamo, enebaski, ca protestezi, rigareșe, ar ce ne bisede, hona, zhiat, ucerte, მხარს მათ გააყალბეს პარალელური ხმის დათვლის შედეგები ოქმებში ზედმეტობის მონაცემები იტყობოდნენ რომ ცესკომ დაგვანებით გამოაქვეყნა არჩევნების შედეგები და ამ ყველაფრის გამო არჩევნების ლეგიტიმურობა თავადაც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენეს ნათქვამია ხალხის ძალის განცხადებაში თვითონ ის ფაქტი რომ ამერიკის პრეზიდენტს ბრალი წაუყენეს იმ ქმედების გამო მხოლოდ ეჭვის საფუძველზე თანაც რომელი ქმედება საქართველოში 2020-ის არჩევნების შემდგომ უკვე მოხდა და თან ეს არის აღიარებული თავად იმ ორგანიზაციის მხრიდან რომელმაც გააყალბა არჩევნების შედეგები ბუნებრივია რომ იწვევს კითხვებს ბუნებრივია რომ სამწუხაროდ ამ ყველაფერში ჩართული იყო როგორც აღმოჩნდა USAID-ის სათავო ოფისი და შესაბამისად ამერიკის საელჩოც რომლებიც ახალისებდნენ იმას რომ თვეების განმავლობაში ხალხს ატყუებდნენ როგორც ოპოზიციური ლიდერები ისე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები თითქოს CS-კომ გააყალბა არჩევნების შედეგები ამ დროს აღმოჩნდა და დადასტურდა პარლამენტის საგამოძიებო კომისიის მიერ სადაც არინება ოპოზიციამ შემოსვლა რომ არჩევნები გაყალბებული არის აღიარებითი ჩვენებით NGO-ს მხრიდან მათიეს განცხადება რა თქმა უნდა მემართულია იქითკენ რომ დისკედაცია მოახდინოს არჩევნებზე დაკვირვების და სამთავრობო ორგანიზაციების ერთი ავისაც პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციის უდიდესი გავლენა აქვს როგორც ნებისმიერ ქვეყნის პრეზიდენტის პროცესებზე და თუ სავარაუდოდ თუ ის ერეოდა ამ პროცესში მისი პასუხისგებლობა სხვა ვიდრე დაუშვათ თუნდაც რომელიღაც არასამთავრობო ორგანიზაციაში რომელსაც შეიძლება რაღაცა შეეშალა და შემდეგ გამოასწორა ბევრი შეხედულება შეიძლება არსებობდეს იმასთან დაკავშირებით თუ როგორი იქნება სახელმწიფოს მზადყოფნა რომ მომავალი წლის არჩევნები ჩატარდეს რა თქმა უნდა შვიდად მართლზომიერად და შესაბამისად არავითარ გადაცდომას რაღაც პრობლემების არარსებული პრობლემების ხელოვნურად გაჩენის მცდელობებს ადგილი რომ არ ქონდეს ჩვენი ყველას ვალია რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ქონდეს ჩვენ ჩვენი შეხედულება ხედვა და მთავარი არის რომ გაუფრთხილდეთ არჩევნების მშვიდობიანად ჩატარების ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა